დღეს დასრულდა შეხვედრები ევროპის პარლამენტში და ევროსაბჭოში. ორი დღის განმავლობაში შეხვედრები იყო ევროპარლამენტის ყველა პოლიტიკური ჯგუფის, ანუ ფრაქციების წარმომადგენლებთან. ჯამში შევხვდით 15-მდე პარლამენტის წევრს. საუბრები ცხადია შეეხებოდა საქართველოსში მიმდინარე პროცესებს. ევროპელი პარლამენტარები ინტერესდებიან ძალიან სერიოზულად მიმდინარე პროცესებით. კერძოდ ყველასთვის პირველი კითხვა იყო, თუ რა არის მიზეზი ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჯერ ჩამორთმევის და შემდგომ არ მიცემის. მე მაქსიმალურად დეტალურად განუმარტე ყველას, თუ რა შეასაქმე. ასევე ზოგადად ის პოლიტიკური სიტუაცია, რაც ქვეყანაშია შექმნილი და ის თუ რა ხდება მაგალითად კონტროლის პალატის და პოლიციის წარმომადგენლების მეშვეობით, ოპოზიციური აქტივისტების დაშინების ფაქტები, ყოველშვაში მცდელობის ფაქტები. ძალიან კარგია, რომ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებმა საქართველოს შესახებ ძალიან ბევრი რამ იციან. ძალიან კონკრეტულ საკითხებზეც ვისაუბრეთ. მაგალითად, უახლოეს დღეებში უკვე ევროპარლამენტის წევრების დელეგაციები ჩამოვლენ საქართველოში, არაერთი, მათ შორის ხალხი, რომელიც უშუალოდ საარჩევნო საკითხებზე იქნება ორიენტირებული. არის სერიოზული გეგმები უკვე სექტემბერში სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების ჩამოსვლის საქართველოში და საერთოდ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები ევროპარლამენტის სერიოზული ყურადღების ქვეშაა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთანავე არანაკლებ სერიოზული შეხვედრები იყო ევროსაბჭოს წარმომადგენლებთან. მქონდა საუბარი ადამიანის უფლებების სფეროში მოღვაწე ხალხთან, ასევე მათთან, ვინც მუდმივ მონიტორინგის ჯგუფებს ხელმძღვანელობს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან, აგრეთვე მათ, ვინც უშუალოდ არჩევნების დაკვირვებით არიან დაკავებული და ვენეციის კომისიის მიმართულებით მომუშავე პირებთან. ეს საუბრები იყო ძალიან კონკრეტული. მომავალ კვირას უკვე საპარლამენტო ასამბლეის ბიურო ოფიციალურად მიმართავს პოლიტიკურ ჯგუფებს საპარლამენტო ასამბლეის, რომ მათ წარმოადგინონ კონკრეტული პირები საქართველოს საპარლამენტო არჩევნებზე დაკვირვების განსახორციელებლად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თემაზე ჩვენ კოალიცია „ქართველოს ნების წარმომადგენლები“, არასამთავრობო ორგანიზაციები დიდი ხანია მუშაობდით. ასე რომ მომავალი კვირიდან ეს პროცესი უკვე დაიწყება და შეირჩევა ხალხი, რომელიც ევროსაბჭოს ეგიდით დააკვირდება საქართველოში არჩევნებს. ასევე სერიოზული საუბრები იყო ადამიანის უფლებების სფეროში მოვაწე პირებთან და ისინიც აგზავნიან დელეგაციებს საქართველოში ვითარების შესასწავლად. ასე რომ ეს ორი დღე იყო ფრიად პროდუქტიული. ხვალ გაგრძელდება შეხვედრები ბრიუსელში უკვე აღმასრულებელ სტრუქტურებთან ევროპული ინსტიტუტების და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და კიდევ გავაკეთებთ იმისთვის, რომ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ჩატარდეს საქართველოში. ამას კი ჭირდება მეტი ყურადღება ევროპიდან და ეს უზრუნველყოფილი იქნება.